ჩვენს ქვეყანაში ჩამოდიან კილერსი მარუნ ფაივი აქ იყო ჯეიმს ბრაუნი სტინგი სამჯერაც ნამყოფია მე თვითონ ვნახე ლაივი ჯიპსი მიცეკმა ჯაივი შაკირამა სიმღერა ელტონ ჯონმა დაუკრა ბონი ემზე ვიცეკვე დავიღალე იმ ხელა სტადიონი დრაკონებმა დახურა ბრუნო მარსის ჩამოვა სულ მალე როცა გავისტუმრებ ყველა შენი ჯერია დიჯეი დღეს შენ უნდა გარისკო ქართული დისკო დროა დაიწყო გაგვაგონე ჩვენი ქართული დისკო რა სან ფრანცისკო უნდა შეირგო ამაყოლე